Ucrainaში უმრავლესობასთან ერთად გაემგზავრება. Opoziția Mșalo Papuașului și Tauazeba Armiei, Roșe Sabamisat, Ertis Natsulat, delegația Tsori Ikneba. Nino Arguliani Guerteba, Hlapir Dabere Tersini, Nino Gismet. Levan, Shalva Papuașul Sadam Artoli Gundis, Europ Shoris, ASV, opoziții Sarmo Madgen Lep Shoris, audiencia Dahlo, Bitor Sad, Gagdzel Dada, am audiencii Shemdeg, Wigeb Timasrom, Shalva Papuașul Ucraina și Savara, Udotim Holo, Dumbraule, Sobis, Europ Taner, Tadgaim, Gzaure Baholo, misi vizitis Dasrule, Bishemdeg, Ucraina și Caulen, deputate bi opoziții, opoziții Dan, Shalva Papuașul Madres, Shehodris Dasrule, შემდეგ მედიასთან წუხარება გამოთქვა იმასთან დაკავშირებით, რომ რიგმა პოლიტიკურმა პარტიებმა უარი არ თქვეს საკუთარ პოლიტიკურ ინტერესებზე და მანდა პარტიის ასევე სხვა პოლიტიკურმა ლიდერებმა დღეს კიდევ ერთხელ განმარტეს, რომ ეს არის პარლამენტის ვიზიტი და არა რომელიმე პოლიტიკური პარტიის ვიზიტი და მათ იმედოვნეს, რომ ოპოზიციური პარტიები გადახედავენ გადაწყვეტილებას და ინდივიდუალურად მიიღებენ გადაწყვეტილებას უკრაინაში წასვლას დაკავშირებით და დათანხმდებიან პარლამენტის თავმჯდომარის შეთავაზებას, რომლის მიხედვითაც შალვა პაპუაშვილი მზადარის დელეგაციაში იყოს სამი ოპოზიციის წარმომადგენელი და სამი მართველი გუნდის წარმომადგენელი. Solidarობის გამოცხადება საქართველოს პარლამენტში პარლამენტის ბევრ წევრს უნდა დელეგაციაზე შეთავაზება ქონდა, რომ ისევე როგორც სხვა დროს ხდება იყო წარმოდგენილი უმრავლესობის წარმომადგენლები და ასევე თანაბარი რაოდენობით ოპოზიციიდანაც იყვნენ წარმოდგენილი. Სამი იყოს უმრავლესობიდან, სამი ოპოზიციიდან. Სამწუხაროდ ამას ოპოზიცია არ იზიარებს. Აქედან გამომდინარე, მე ვერ გეტყვით რა ჩემი შემოთავაზება შეთავაზება მქონდა, მთავარი არის რომ ეს დელეგაცია შედგეს აქ კიდევ ერთხელ სამწუხარო არის ის რომ სამწუხაროდ ეს შიდა პოლიტიკური თემები როგორც ჩანს ჭარბობს ხოლმე იმ მთავარს, რასაც ქვია სოლიდარობა უკრაინელ ხალხის მიმართ. Ჩვენ იქ ვიმგზავრებით იმისთვის, რომ ვაჩვენოთ ადამიანის სოლიდარობა, გავიზიაროთ მათი წუხილი და ეს არანაირად არ უნდა იყოს დაკავშირებული აქ შიდა პოლიტიკურ სიჭერესთან თუ მრავალფეროვნებასთან. Სწორედ ეს გახლავთ მიზეზი, მიზანი ამ ვიზიტისა და კიდევ ერთხელ ეს გახლავთ პარლამენტის თავმჯდომარის ვიზიტი თავის დელეგაციასთან ერთად, სადაც სხვათაშორის განსხვავებით სხვა დელეგაციებისგან, როდესაც ხდება ხოლმე იქ არის ოპოზიციის წარმომადგენელი, მაგრამ თანაფარდობა უფრო სხვა არის, მე შევთავაზე თანაბარი თანაფარდობა, რომ სამი ყოფილიყო უმრავლესობის მხრიდან, სამი ყოფილიყო ოპოზიციის მხრიდან, მაგრამ ამ შეთავაზებას როგორც ჩანს ჯერჯერობით არ იზიარებენ. Ღია არის ესაკითხი გარკვეულწილად დარჩენილი და სივრცე არის იმისა, რომ გადაწყვეტილება ოპოზიციამ მიიღოს და შეძლონ რომ ამ მეორე თუ მესამე თუ მეასე ხარისხოვანი თემიდან არ გამოიყვანონ რაღაცა ახალი ეგრეთ წოდებული ნიუსი და მათ შეძლონ რომ სამი ადამიანი, უბრალოდ ელემენტარული ამბავია, სამი ადამიანი, რომელიც იქნება პარლამენტის თავმჯდომარესთან ერთად დელეგაციის წევრი, წავიდეს უმრავლესობის წევრებთან ერთად და ამით დააფიქსირონ თავისი სოლიდარობა და კიდევ ერთხელ აჩვენონ, რომ ეს არ არის რაღაცა პიარი და ცაგერი სიტყვები, რეალურად მათ სურს სოლიდარობის გამოხატვა ჩვენი მეგობარი უკრაინელი ხალხის მიმართ. თუ ისინი ამ მართლაც ბავშვური არგუმენტის გამო მეცმინდა და აი მეცმინდათი გააფუჭებენ ამ თემას, ეს იქნება მხოლოდ დამაზიანებელი. ამასობაში არის ლოჯისტიკური საკითხები, უსაფრთხოების საკითხები, როგორ წარმოგიდგენია დღეს ომში არსებულ და ომში ჩართულ ქვეყანასთან, რომელსაც რუსეთი თავს ესხმის და არის ყოველდღიური დაბომბვები, აქ 25-კაციანი დელეგაცია იყოს, არ ამეცმინდა ამ პრინციპით შერჩეული. Opoziția საკუთარი რიგებიდან სამი კანონმდებლის შერჩევა ვერ შეძლო, სწორედ ამიტომ ოპოზიცია შეხვედრის შემდეგ ამბობს, რომ ისინი ცალკე დამოუკიდებლად საპარლამენტო დელეგაციის ფარგლებში წავლენ უკრაინაში, ოღონდ მას შემდეგ, რაც შალვა პაპუაშვილი უკრაინიდან დაბრუნდება. ოპოზიცია ხაზს უსვამს, რომ ახლა მათთვისაც ნომერ პირველი არის, რომ საქართველოს პარლამენტის თავმჯდომარე გაემგზავროს უკრაინაში, მათ იმედი აქვთ, რომ ამ ვიზიტის დასრულების შემდეგ ქვეყნებს შორის ურთიერთობები მოგვარდება და ურთიერთობები ჩვეულ და ცივილიზებულ ფორმებს დაუბრუნდება. ყველამ თქვით, რომ ეს არის კარგი, რომ საქართველოს პარლამენტის თავმჯდომარე მიდის და ეს ვიზიტი შედგება. რაც შეეხება მრავალპარტიულ საპარლამენტო დელეგაციას, აქ არის პრობლემები, იმიტომ რომ ადამიანების რაოდენობა არის ცოტა დიდი და ეს ვერ მოდის
თანხვედრაში პარლამენტის თავმჯდომარის ვიზიტთან ერთობლიობაში, ამიტომ ჩვენ ვაგრძელებთ ჩვენ საპარლამენტო ოპოზიცია, მათ შორის რა თქმა უნდა ქართულოს ემდესაც განვიხილავთ რომ იქნება დელეგაციაში, როგორ ჩავიდეთ, როდის ჩავიდეთ? თავიდანვე დაგეგმილი იყო ოპოზიციის ვიზიტი ერთობლივად, ჩვენ წავალთ ერთად. Da, ალბათ ეხა უახლოეს პერიოდში ეს ყველაფერი გაირკვევა, ხოლო პარლამენტის თავმჯდომარე წავა, ასე ვთქვათ, რაიქეთ. Მე ყოველთვის ვამბობდი, რომ ნიშნულოვანია პარლამენტის თავმჯდომარეს ჩასვლა იქ და რა ის ვინ იქნება დელეგაციაში. ჩვენი გეგმა რჩება ძალაში, მრავალპარტიული დელეგაცია ჩავა უკრაინაში, სათანადო დროს და სათანადო ადგილზე, მაგრამ ახლა პრიორიტეტულია პარლამენტის თავმჯდომარეს ჩასვლა. ეს ორი საკითხი გადაწყდა დღეს. შალვა პაპუაშვილი, მისი პერსონალური მოწვევის საფუძველზე წარმოადგენს პარლამენტს და ეწევა უკრაინაში შეხვდება თავის კოლეგას და ჩვენ ვაგრძელებთ მუშაობას, რომ შერეული დელეგაცია უახლეს მომავალში გაემგზავროს უკრაინაში. ჩვენ პოზიცია, მე მგონი, ყველა მუდხარით და ურჩიეთ კიდეც მათ შორის პარლამენტის თავმჯდომარეს, რომ თავარი არის რომ ის წავიდეს, ანუ ხელისუფლება წავიდეს, პარლამენტის თავმჯდომარე კონკრეტულად წავიდეს თავად და რა შეეხება ოპოზიციას, თუ ეს ახლა ვერ ხერხდება, მათ შორის ტექნიკური და უსაფრთხოების თვალსაზრისით, ოპოზიცია ამ ვიზიტა რამდენიმე დღეში თავისი ინიციატივით რაღაცას მოიფიქრა ხებს და წავა. ეს ყოფილიყო არა ერთმანეთის შეურაცხყოფის და გინებების ფონზე, არამედ როგორც ასეთი შეთანხმება, იმიტომ რომ ტექნიკურად რთულია ზოგადად რაღაცის გაკეთება, რომ ყველა ოპოზიცია ვერ მიდის. მოდი პარლამენტის თავმჯდომარის ვიზიტმა ჩაიაროს როგორც პარლამენტის თავმჯდომარის ვიზიტმა და ოპოზიცია და მათ შორის ხელისუფლების წარმომადგენლებიც, ანუ პოლიტიკური პარტიები სამძიმრი სათქმელად ცალკე წავიდოდით. გაუგებრობები უკრაინასა და საქართველოს შორის ამოწურულია. ეს სოციალურ ქსელში უკრაინის რადის თავმჯდომარემ დაწერა, მას შემდეგ რაც მას პირადი კომუნიკაცია ჰქონდა საქართველოს პარლამენტის თავმჯდომარე შალვა პაპუაშვილთან. მათ დღეს ისაუბრეს, უხერხულობები და კონკრეტული საკითხები განიხილეს და გადაწყვიტეს, რომ შალვა პაპუაშვილი უახლოეს დღეებში ჩავა უკრაინაში ოფიციალური ვიზიტით. ამ კომუნიკაციას კი წინ უძღვის და ექსკლუზიური ინტერვიუ რუსლან სტეფანჩუკთან ტელეკომპანია იმედმა მოახერხა და მასთან პირველი ექსკლუზიური ინტერვიუ გუშინ ჩაწერა, სადაც ის სწორედ შალვა პაპუაშვილთან შეხვედრის შესახებ საუბრობდა. რას ამბობდა უკრაინელი კანონმდებელი, შეგვიძლია პირდაპირ ეთერში მოვისმინოთ. საქართველოს პარლამენტის თავმჯდომარესთან მექნება სატელეფონო საუბარი და მე კიდევ ერთხელ მინდა დაუდასტურო მოწვევა. მზად ვარ მასთან განვიხილო ყველა დეტალი მისი უკრაინაში ვიზიტისა. იმედი მაქვს, რომ მექნება შესაძლებლობა შეხვდე მას კიევში და ვაჩვენო ის ადგილები, რომლებზეც ჩვენ საუბრობდით. დიდი მადლობა მინდა გადავუხადო იმ დელეგაციას, რომელიც აპირებს უკრაინაში ჩამოსვლას. ჩვენ აუცილებლად გაუწევთ ორგანიზებას იმას, რომ დელეგაციის ვიზიტი წარიმართოს წარმატებით, რომ ჩვენმა კოლეგებმა, პარლამენტარებმა საკუთარი თვალით ნახონ თუ რა ხდება უკრაინაში. ტელეკომპანია იმედთან ექსკლუზიური ინტერვიუს დეტალები მოგვიანებით უკრაინის რადის თავმჯდომარემ საკუთარი ტვიტერის გვერდზე დაწერა და ის შალვა პაპუაშვილის ვიზიტის მნიშვნელობაზე საუბრობს ამ წერილში და ის ასევე ამ წერილში ამბობს ასეთ რამეს: ჩვენი ქვეყნების ტერიტორიული მთლიანობა დარღვეულია რუსეთის მიერ, მაგრამ ჩვენ გავიმარჯვებთ და ეს იქნება ისეთი გამარჯვება, რომელზეც ლეგენდები დაიწერება, წერს უკრაინელი კანონმდებელი. რაც შეეხება ვიზიტს, როგორც უკვე გითხარი, ჩავა პაპუაშვილი უახლოეს დღეებში უმრავლესობის წევრებთან ერთად გაემგზავრება უკრაინაში. შეუერთდებიან თუ არა მას ოპოზიციის წარმომადგენლები? ეს საკითხი ღიაა და ეს ახლა სწორედ ოპოზიციაზეა დამოკიდებული. მადლობა ნინო.